სამთავრობო საკოორდინაციო კომისია სურსათის გარდა მედიკამენტების და საწვავის ფასების საკითხზეც იმუშავებს. კომისიის პირველ სხდომაზე ითქვა, რომ შეხვედრები გაიმართება მწარმოებლებთან, საცალო ვაჭრობის, ქსელებისა და სადისტრიბუციო კომპანიების წარმომადგენლებთან. პროცესი საპარლამენტო კომისიასთან კოორდინირებულად მუშაობასაც გულისხმობს, პროცესის დასრულება კი აპრილის ბოლოსთვის იგეგმება. კომისიამ უნდა გაარკვიოს, რა არის პროდუქციის რეალური თვითღირებულება და სად იკვეთება არალოგიკური ფასნამატები. შეგახსენებთ 2025 წლის ბოლოს პრემიერმა აღნიშნა, რომ საქართველოში სურსათის ფასები ევროპის ქვეყნებთან შედარებით მაღალია, რაც ძირითადად სადისტრიბუციო კომპანიებისა და საცალო ქსელების მაღალ ფასნამატს უკავშირდება. საქართველომ 2025 წელი საგარეო ვაჭრობის 10%-იანი ზრდით დაასრულა. მთლიანობაში გასულ წელს ბრუნვის მოცულობამ 26 მილიარდი დოლარი შეადგინა. ექსპორტი რეკორდულ ნიშნულზეა, თუმცა გაზრდილია იმპორტით. საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები თურქეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთია, რომლებსაც მთლიან საგარეო სავაჭრო ბრუნვაში 68%-მდე წილი აქვთ. რაც შეეხება უმსხვილეს საექსპორტო ქვეყნებს, პირველ ადგილს ყირგიზეთი იკავებს, იმპორტის ნაწილში კი თურქეთი ლიდერობს. უმსხვილესი საიმპორტო და საექსპორტო პროდუქცია მსუბუქი ავტომობილებია. წარმატებული აღმოჩნდა 2025 წელი ქართული ოქროსთვის. ქვეყანამ ოქროს ექსპორტიდან გასულ წელს 122 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც წლიურად 17%-ით გაზრდილი მაჩვენებელია და წამყვანი საექსპორტო პროდუქციის ტოპ 10-ში მოხვდა. ქართული ოქროს ძირითადი საექსპორტო ბაზარი შვეიცარიაა, ექსპორტიორ ქვეყნებში ასევე შედის თურქეთი და არაბთა გაერთიანებული საამიროები. ოქროსგან განსხვავებით გასული წელი რთული აღმოჩნდა ფეროშენადნობების მწარმოებლებისთვის. 2025 წელს ქვეყნიდან ფეროშენადნობების ექსპორტი თითქმის 30%-ით 226 მილიონ დოლარამდე შემცირდა. ფეროშენადნობების ბაზარზე კრიზისი რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ დაიწყო. მოთხოვნის შემცირების ფონზე კი ფეროშენადნობების მწარმოებელ საწარმოთა დიდი ნაწილი გაჩერდა. აღსანიშნავია, რომ ფეროშენადნობების მწარმოებელთათვის განსაკუთრებით რთულია ზამთრის პერიოდი, რადგან ელექტროენერგიაზე მაღალი ფასია და იაფი პროდუქციის პირობებში წარმოების პროცესი კიდევ უფრო შენელებულია. სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი გაიზარდა. საქსტატის მონაცემებით დეკემბერში ინდექსმა 6%-ზე მეტად მოიმატა. ფასები ერთწლიან პერიოდში ყველაზე მეტად სამთო მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების ჯგუფზეა მომატებული. დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე კი თითქმის 5%-ით. 2025 წლის ბოლო თვეში კვების პროდუქტებზე 11.5%-იანი ზრდა იყო. ელექტროენერგიისა და აირის სფეროში ფასებმა თითქმის 8%-ით, წყალმომარაგების სექტორში კი 1.5%-ით მოიმატა. საწვავად თხევადი აირის იგივე LPG-ს მოხმარება, როგორც მთელ მსოფლიოში, ისე საქართველოში იზრდება. მზარდია იმპორტიც. 2025 წელს ქვეყანამ 105,000-ზე მეტი ტონა თხევადი აირი შეიძინა, რაც 2024 წლის მაჩვენებელს თითქმის 20%-ით აღემატება. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით, LPG-ზე მზარდ მოთხოვნას მისი ნაკლები გამონაბოლქვი და დაბალი ღირებულება განაპირობებს, თუმცა აღსანიშნავია, რომ თუ გასულ წლებში საქართველოში 1 ლიტრი თხევადი აირი 90 თეთრი ღირდა, ახლა ლარი და 50 თეთრამდეა გაზრდილი. ნაკლები კალორია, მეტი სარგებელი. ამ სლოგანით ქართულ ბაზარზე სიმინდის მარცვლებისგან დამზადებული ადგილობრივი წარმოების შაქარი მარგებელი გამოჩნდა. როგორც კომპანიაში ამბობენ, შაქარი მარგებელი სუფრის შაქრისგან განსხვავებით ნაკლებ კალორიულია, სისხლში გლუკოზის მატებას არ იწვევს და არც სპეციფიკური გემო აქვს. მისი მოხმარება შესაძლებელია როგორც ჯანსაღი ცხოვრების წესის დასანერგად, ასევე დიაბეტის ტიპი 2-სა და ინსულინ რეზისტენტობისას. აღსანიშნავია, რომ შაქარი მარგებელი ბუნებრივ შაქარზე 6-ჯერ უფრო ტკბილია, რის გამოც მას ნაკლები რაოდენობით მოიხმარენ.